დილომ მშვიდობისა, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, ვიწყებთ გადაცემას დილის საუბრები, რომელსაც გავუძღვები ნინო გელაშვილი. დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ტყიბულში მომხდარს გამოვეხმაურებით, ორი დღის წინ მომხდარ ტრაგედიას, ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა, მინდელი შახტში აფეთქებას. Და რამდენიმე ადამიანი არის დაშავებული, მათ შორის მძიმეებიც არიან. ჩვენ ამ პრობლემაზე, ტყიბულელთა პრობლემაზე ვლაპარაკობთ წლებია. ლაპარაკი ცხადია ბევრად ადვილია, ვიდრე იქ ცხოვრება, თავის გატანა, მუშაობა. დღემდე სამწუხაროდ ისე ჩანს, რომ ქვანახშირის მოპოვების ფასი არის ადამიანის სიცოცხლე. რატომ არაფერი იცვლება, ან თუ იცვლება, რა იცვლება? თათული ჭუბაბრია, სოციალური სამართლიანობის ცენტრის სოციალური პროგრამის დირექტორი არის დღეს ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. დილომ მშვიდობისა, თათული. გამარჯობა. და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გამოქვეყნდა წინასწარი ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ სავარაუდოდ იქ მოხდა მეთანის აფეთქება და ამან გამოიწვია დაზიანება და რამდენიმე ადამიანის და დაღუპვა ერთის. რატომ არის ეს წრე ჩაკეტილი? რადგან ხედავ ჩედექს, რომელიც არ შეიძლება რომ არასთან შეგუებაც შეუძლებელია, მეორე მხრივ ის რეალობა რაც არის ადგილზე, უალტერნატივობა ადამიანების უდიდესი ნაწილისთვის, თავის გატანის შესაძლებლობას გულისხმობ. ჩვენ გვინახავს არაერთი პროცესი ასევე, იქნებოდა ეს დიალოგის, შესწავლის, კვლევის, მათ შორის უცხოეთის კომპანიის ჩართვით, გავეცანით ამ დასკვნებს. რა ხდება, რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი? დიახ, სამწუხაროდ პრიორიტეტი ისე ქვანახშირის მოპოვება და წარმოების შენარჩუნება, გაზრდა ამ ქალაქში. და რამდენი მექანიზმით, ასე ვთქვათ, არ შეიქმნა, რომ აქ ზედამხედველობა გაძლიერებულიყო და პირობები გაუმჯობესებულიყო, არ იმუშავა, ასე ვთქვათ. ძალიან თვალსაჩინოა ის ფაქტიც, რომ დაახლოებით ზუსტად ესეთი შემთხვევებისთვის იქმნებოდა ხო შრომის ინსპექციაც და უკვე ყველამ გაიგო, რომ შრომის ინსპექციას ერთხელაც არ შეუმოწმებია მოპოვების სექტორი. არა მხოლოდ ტყიბული, მან ერთხელ დააინსპექტირა მრავალგზის ერთ-ერთი კოოპერატორი ჭიათურაში, ანუ თავად ჯორჯიან მანგანეზიც კი არა. და ეს უკავშირდებოდა დიდი ალბათობით იქაც პროტესტს, იქ იყო შუქრუთი პლუსი, გვახსოვს. და ეს შუქრუთი პლუსი არაერთხელ აღმოჩნდა სამიზნე, მაგრამ რეალურად არც ერთი მსხვილი მომპოვებელი ლიცენზიანტი, უშუალოდ ვინც ფლობს ლიცენზიას, არ ინსპექტირებულა. და ეს გარდა ინსპექციისა ძალიან სამწუხაროა ისიც, რომ ჯანდაცვის სამინისტროს დაკვეთით, როგორც თქვენც ახსენეთ, ცალკე აუდიტიც არის მომზადებული აქ შრომის პირობებზე. ეს არისო თუნდაც დამოკიდებული მართლა შრომის ინსპექცია რას შეაფასებდა კონკრეტულად ტყიბულის შემთხვევა. გვეგონა რომ შეიცვლებოდა, იმიტომ რომ 2018 წლის ტრაგედიებმა ასევე გააჩინა თითქოს პოლიტიკური ნება, რომ ეს მდგომარეობა უნდა გარდაქმნილიყო, მაგრამ არაფერი მსგავსი. და სამწუხაროა ისიც, რომ ბევრი სხვადასხვა რგოლი, რომელიც შეიძლება ასევე უნდა აბალანსებდეს ამ ძალაუფლებას, ასევე ვერ მუშაობს და გამოყოფდი პროპკავშირს და პროპკავშირულ გაერთიანებას, რომელიც ბოლო ეს წლებია ძალიან აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ რაც შეიძლება ცოტა ინფორმაცია გამოდიოდეს შრომელთა წუხილების და პირობების შესახებ. განსაკუთრებით ამ პერიოდში მათი განცხადება იყო გავრცელებული, სადაც ისინი ამბობენ, რომ ვერავის ვერ დაეთანხმებიან, რომ იქ შრომა უსაფრთხო არ არის და ამბობენ, რომ ბევრად უფრო უსაფრთხოა, ვიდრე ეს GIG-ის წინამმართველობის დროს იყო. ასევე თითქოს ავიკითხავ განცხადებაში წერი, ეხლა მოპასუხე არ უკავს სამწუხაროდ, ბოდიშ შეხთი ამისთვის, ასე წერია, თუ GIG ჯგუფის მიერ საწარმოს ოპერირების დროს მთავარი აქცენტი კეთდებოდა მოპოვებული მადნის დიდ რაოდენობაზე, შეპოს კოალოფ ჯორჯიას შიდა სამრეწველო პოლიტიკა მთლიანად დაეყრდნო მადნის უსაფრთხო მოპოვების კონცეფციას. დიახ, მე ამაში ისიც ამოვიკითხე, თითქოს
GHG ბევრად უფრო ინტენსიურად მეცაც მოიპოვებდა და შესაძლოა ამათ პერიოდში დაგვაჯერონ რომ ნაკლებია მოპოვება იმის გამო რომ ეს უნდა იყოს უსაფრთხო მოპოვება მაგრამ მე მოვიშველიებ რიცხვებს რომელიც ასევე ადასტურებს რომ თავად ტყიბულშიც არ მხოლოდ ჭიათურაში უკვე მოიპოვებენ ღია კარიერული გზითაც ქვანახშირს და მოიპოვებენ ქვეკონტრაქტორები არა ლიცენზიის უშუალოდ მფლობელები არამედ ქვეკონტრაქტორები ერთ-ერთ ასეთ შემთხვევაში დაიღუპა ასევე ადამიანი და იქაც ითქვა რომ მფლობელი ამ ღია კარიერისა იყო შიდა დასაქმებული თავად საქნახშირის მაგრამ ერთ-ერთი 23 ქვეკონტრაქტორისგან რომელიც ყავს უკვე 2011 წლიდან ამ კომპანიას და 11-18 წლებში მათ 197000 ტონა ამოიღეს და მიყიდეს ისევ საქნახშირს მიყიდეს თუ რა შეთანხმება ხო არ ვიცი როგორ ხო ხო ამიტომ ეს ქალაქი არაჩერებს ასე ვთქვათ მოპოვებას და იმას რომ დამოკიდებული იქნება სამწუხაროდ მოსახლეობა აი ასეთი ტიპის მოპოვებაზე, მაგრამ ჩვენ ვისაც გვინდა რომ გაძლიერდეს კონტროლი, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხშირად ვილაპარაკოთ ამის შესახებ. სხვანაირად გამოსალოს ვურხედო. ხო, სამწუხაროდ ამ განცხადებას კიდე მიუბრუნდებია, კიდევ არის ესე ვთქვათ ერთი პასაჟი, სადაც დეტალები აღწერილი. ვერ მოвахერხეთ სამწუხაროდ უნდა ვთქვა თვითკრიტიკული ვიყო რამდენიმე მცდელობის მიუხედავად რომ დღევანდელ ეთერში ჩაგვერთო ადგილზე და დასაქმებული რომელიმე ადამიანი რაღაც ასე მოხდა თავი შეიკავეს უნდა ვთქვა ასე არ ვთქვამთ ამ სიტყვებით მაგრამ ფაქტია რომ არ ყავს ახლა ეთერში კარგი იქნებოდა გასაუბრება მათთან პროპკავშირის განცხადებაში კი წერია რომ მათ ხელთ არსებული ინფორმაციით ალბათ ადგილზე მიიღეს ადგილობრივებისგან მეშახტების ბრიგადაში რომ ის უსაფრთხოების ნორმები არ დაურღვევია ფეთქით იმას არის ნახშირის ფენებში დამონტაჟების წესები ზედმიწევნით იყო დაცული დეტონატორის ელექტროსადენი საჭირო სიგრძის იყო და აფეთქების მომენტში უსაფრთხო პოზიციებზე იდგნენ ეს ყოველივე მიგვანიშნებს იმაზე რომ აღნიშნული ფაქტის კვლევა უნდა წარიმართოს შემდეგი მიმართულებით ქონდა თუ არა შახტის სადისპეჩეროს ინფორმაცია მეთანის მაღალი კონცენტრაციის შესახებ და თუ ასეთი ინფორმაცია იყო რატომ ვის მიერ და ვისი ბრძანებით გაიცა ბურღვა აფეთქებითი სამუშაოს დაწყების ნებართვა აქვე აღნიშნულია რომ არსებობს სპეციალური დეტექტორები აღჭურვილია მეთანის კონცენტრაციის ზომი რაზეც ანუ ინფორმაცია ყოველჯერზე უნდა ჰქონდეთ იქ მომუშავეებს აი ეს არის აღწერა მათ მიერ სიტუაციის. კიდევ გავამახვილებდი ყურადღებას, რომ ისინი საუბრობენ ახლა საგამოძიებო კომისიის შექმნაზე და მათ აინტერესებთ რა გზებით დადგინდება სიმართლე, ხო? აქაც უნდა ითქვას, რომ სისუსტეები გვაქვს გამოძიების ნაწილში, თავად ომბუდსმენს ჰქონდა 2017 წელს სტატისტიკა თელ წლის განმავლობაში 128 მსგავსი შემთხვევა ფიქსირდებოდა, საიდანაც 60% შემთხვევებისა უბრალოდ ჭიანურდებოდა გამოძიების ეტაპზე. ასევე გვაქვს შემთხვევები, როდესაც საპროცესო გარიგები და მხოლოდ ჯარიმით შემოიფარგლება სასამართლო და აი იყო გამონაკლისი შემთხვევა, ტყიბული შემთხვევაში 10-მდე ადამიანი როდესაც გარდაიცვალა, 10 ადამიანი 2018 წელს მაშინ ნამდვილად დაპატიმრდნენ ადამიანები, მაგრამ თუ არ დადგება, დიახ, პასუხისგებლობა, აი უშუალოდ პირებისა, ვინც უსაფრთხოებაზე არიან პასუხისგებელნი, ან უმაღლესი თანამდებობის პირების, აქ ძირეულცვლილებაზე ალბათ ლაპარაკი ვერ იქნება. მაშინაც უკმაყოფილება იყო 2018-ში იმასთან დაკავშირებით, რომ ხუთი პირი დააკავეს, მაგრამ არც ერთი იმათგან არ ყოფილა უსაფრთხოებაზე პასუხისგებელი პირი. ეხლა პროპკავშირი ასეც ცდილობს ჩანს, რომ არის რომ აჩვენოს, რომ მართლაც დასაქმებულთა ბრიგადა უშუალოდ არაფერშუაში არ იქნებოდა. და ეს არის საწარმოს პასუხისგებლობა. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ამ შემთხვევაში ძალიან დიდი რეზონანსი მოყვა შემთხვევას და ისევ იმის გამო რომ საჯარო ინტერესია მაღალი გამოძიებაც დროული იქნება და მოყვება შესაბამისი პასუხისგებელი პირების პასუხისგებელში მიცევა მაგრამ რეალურად სისტემური ჩავარდნა ადგილზე რჩება და ძალიან ძიმე დასანახია რომ ალბათ ერთ დეკადა გავიდა კიდევ იქიდან საიდანაც ჩვენ ასოცირების დღის წესრიგში ჩავდეთ ეს ინსპექციის მექანიზმი თავად შრომის ინსპექციასაც უნდა ეთანამშრომლა შესთან გამოძიების ესეთ დაშავების გარდაცვალების ფაქტებზე
და ეს ნაწილიც ძალიან სუსტია, თავადაც აღიარებენ და იციან. და კიდევ ერთი არ შემიძლია რომ არ გამომახვილო ყურადღება, ეს იყო COVID პანდემიის დროს, როდესაც შრომის ინსპექციის მანდატი გაიზარდა ბოლო ორი წელია. და სამწუხაროდ ზედმეტად არის, ასე ვთქვათ, დატვირთული ეს COVID-ის კონტექსტი. დიახ, ეს უწყება COVID შემოწმებებით და სტატისტიკურადაც 18% შეიძლება მოდიოდეს ინსპექციებზე, რომელიც არის COVID რეგულაციების შემოწმებაზე მიმართული. და თუნდაც COVID-ი 2020 წელს იყო გავრცელება შახტებში ძალიან მაღალი, ინფიცირება, პარალიზებაც მოხდა საწარმოსი რაღაც ეტაპზე ამის გამო, მაგრამ არც ეს გამხდარა საბაბი შემოწმების საკითხში. თათული ჭუბაბრია, სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმოადგენელი არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილი სტუმარი და ვეხმაურებით ტყიბულში მომხდარს. აფეთქების შედეგად, შახტში აფეთქების შედეგად ერთი ადამიანი არის დაღუპული და რამდენიმე ადამიანი კვლავაც გადის მკურნალობას, მათ შორის არიან მძიმე მდგომარეობაში მყოფებიც. ვეხმაურებით, ისევ და ისევ შეიძლება ითქვას, ვლაპარაკობთ იმაზე, რაზეც არაერთი წლის წინ ვლაპარაკობდით. სამწუხარო არის და აი რაღაც ის მიპყრობს, როგორ გითხრათ, უიმედობის კი არა, აი რაღაც აზრს, რა შეიძლება ჰქონდეს აზრი. სულ ამაზე ვფიქრობ, სამწუხაროა ის, რომ ტრაგედიიდან ტრაგედიამდე ასე ვუყურებთ სიტუაციას. დიახ, ბოლო პერიოდში მე არაერთხელ გაუსვი ხაზი იმას, რომ მნიშვნელოვანია თვითონ მშრომელებმა დააფიქსირონ თავიანთი პოზიციები და ხმამაღლა ისაუბრონ ამ პრობლემატიკაზე და მოგვაწოდონ, ასე ვთქვათ, საქმეები სამართალ წარმოებისთვის, იმიტომ რომ სასამართლოს გზით მაინც ჯერ ვხედავთ გამოსწორების შესაძლებლობას, ასე ვთქვათ, ბრალეულობის, უკანონობის დადგენის შესაძლებლობას, თუმცა ჩვენ ასევე შევისწავლეთ ტყიბულის ქალაქი, ასე ვთქვათ, როგორც ქალაქი და ცხოვრება იქ და მე თვითონვე მიჭირს დატვირთვა გავაკეთო აი ამ ადამიანების პასუხისმგებლობაზე, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთხელ მონოინდუსტრიული ქალაქი, რომელიც ქვანახშირის მოპოვებაზეა მხოლოდ დამოკიდებული და ერთადერთი დასაქმების ადგილია ის. ალტერნატივები, ასე ვთქვათ, აქ ადამიანებს არ გააჩნიათ. და შემდეგ საინტერესო გახდა ჩვენი ორგანიზაციისთვის ასევე დაკვირვება ენერგოპოლიტიკაზეც და იმაზეც, რას აპირებს და გეგმავს სახელმწიფო იმისთვის, რომ ქვანახშირი ამოანაცვლოს. ეს არ არის ჩვენგან გაჩენილი რიტორიკა, ასე ვთქვათ, და მოთხოვნები, ეს თავად ეკონომიკის მინისტრის და სამინისტროს პოზიცია, რომ ჩვენ დეკარბონიზაციის გზას ვადგავართ და ვაპირებთ ამას მიმდინარე პროცესში, იმიტომ რომ ჰესებმა და ჰიდრორესურსის ათვისებამ ეს მოთხოვნა გააჩინა, რომ ქვეყანაში გამჭვირვალე დემოკრატიული გზით შექმნილი პოლიტიკის დოკუმენტი არსებულიყო ენერგოპოლიტიკასთან დაკავშირებით. მე მაქვს წარმოადგენა უბრალოდ რა პროცესია ენერგოპოლიტიკის დოკუმენტზე მუშაობა და მე ვიცი, რომ იქ ჯერ აი ასეთი აქცენტებით დეკარბონიზაციაზე საუბარი სულაც არ არის. ძალიან მსხვილია მობილიზება ენერგეტიკის საკითხს, როცა ეხება ჰესებთან დაკავშირებით, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ იმაზეც არ ვმსჯელობთ, რომ ქვანახშირის მოპოვება სიტყვაზე უნდა შემცირდეს. ან თუ საწარმო დაიკეტება, რა ბედი შეიძლება ეწიოს ამ ქალაქს, იმიტომ რომ ქალაქი ჯერჯერობით იმას უფრო განიცდის, რომ პატარაა წარმოება და დასუსტებული წინა წლებთან შედარებით და მით უმეტეს საბჭოთა კავშირთან შედარებით, ვიდრე იმას, რომ მოპოვება არსებობს. ანუ მესმის კი? ეს ისტორია იმდენად ღრმა არის და დიდი, რომ ბევრს მიკუთვნებულობა უფრო დიდი აქვს იმისადმი, რომ ეს ქალაქი უნდა იყოს წარმოებელი, ვიდრე მოწოდება და სურვილი, რომ გარდაიქმნას იქ დამოკიდებულება აი ამ ქვანახშირზე მხოლოდ. მესმის ეს კარგად. 2983 327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, ხო? ეს გარედან სხვაგვარად ჩანს პრიორიტეტები და ადგილზე ყოველდღიურობაში ეს ადამიანები ცხოვრობენ რამდენი წლებია, ხო? მრავალი წელი აქ და ეს აბსოლუტურად მესმის, რა არის მათთვის პრიორიტეტი პირველი რიგის ცხადია. თათული ჭუბაბრია ჩვენი სტუმარი, 2988 327 საეთერო ნომერი და ერთი მსმენელი ყავს ხაზზე, მგონი დილამშვიდობის. Алло. Алло, გამარჯობა. ზანეთ გისმენთ. გამარჯობა, ქალბატონო თათული.
დეკარბონიზაციაზე სურვილები კარგია, მაგრამ ცხადია, ქვანახშირის წარმოება წამგებიანია და ამიტომ უსაფრთხოების ხარჯები კიდევ უფრო არარენტაბელურს ხდის ამ საწარმოს. ვინ არის ახლა ქართული ქვანახშირის მომხმარებელი, რა ღირს ქართული ქვანახშირი დღეს, რა ჯდება თბო ელექტროსადგურის მიერ გამომუშავებული 1 კილოვატ ელექტროენერგია და რა რაოდენობის ქვანახშირი სჭირდება ამ 1 კილოვატის გამომუშავებას. საერთოდ კი ბატონო, დეკარბონიზაცია კი ელექტროსადგურები არ გვინდა, ეს არ გვინდა, ის არ გვინდა, გამაგებით რითი უნდა გავთბეთ? ან რითი უნდა შევიძინოთ აი ელექტროენერგია? აი ამაზე თუ ფიქრობს ვინმე. რამდენად ხო თქვენი დიდი მადლობა ამზარისთვის. რამდენად თქვენი კომპეტენცია, მაგრამ რა თქმა უნდა, კითხვა ენერგეტიკოსებს მიემართება, მაგრამ სწორედ ამ კითხვაზე პასუხების გასაცემად წამოიწყო მოძრაობამ რიონის ხეობის მცველებმა და არასამთავრობო ორგანიზაციებმა მუშაობა იმ ენერგოპოლიტიკის დოკუმენტზე, სადაც პასუხები რაოდენობრივად უნდა გაეცეს ყველაფერს, იმიტომ რომ რა ჯდება და რა დაუჯდება თითოეულ მოსახლეს თუნდაც ელექტროენერგია, ან წარმოებას, ეს კითხვები პასუხგაუცემელი აქვს თვითონ სამინისტროებს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ. და რა ვიცი, ქვანახშირთან დაკავშირებით ასევე ყველა მიცის, რომ ეს უფრო შიდა მოხმარების მადანია, აქ ცემენტის წარმოებას მისთვის შეისყიდის ისევე ადგილობრივი მწარმოებელი, ეს არ არის მადანი, რომელიც ექსპორტზე გადის, მანგანუმის მსგავსად სიტყვაზე. მაგრამ ხო, აი მარაგების თაობაზეც ინფორმაცია სიტყვაზე რამდენად გამჭვირვალეა ზოგადად ხარისხზე მადნის, იმიტომ რომ ჩვენ ვიწყებთ მოპოვებას კერებში, სადაც არც ვიცით რა ხარისხის იქნება და ღირს თუ არა რომ ბუნება საერთოდ დაზიანდეს და დარჩეს ეს ღია კარიერი იმ ადგილზე. ანუ ეს ფასის საკითხი ყველა საინტერესებს და კიდევ ერთ გავამახვილებ ყურადღებას, რომ ენერგეტიკული გაერთიანების წევრობის შემდეგ ჩვენ მუდამ გვეუბნებიან, რომ ჩვენ გავხდით რაღაცა ბაზრის ნაწილი, ენერგეტიკული ბაზრისა, სადაც ასევე გვიწესებს ეს ბაზარი თავის ფასს და გვაწვდის რაღაც რაოდენობის ელექტროენერგიას, საშუალებას გვაძლევს ყოველ შემთხვევაში წნობა გქონდეს ბაზრებზე, საიდანაც ელექტროენერგიას შეისყიდის ქვეყანა. ანუ ძალიან ბევრი ვერსია განიხილება თვითონ და ამ კითხვაზეც ჯობია არსებობდეს ექსპერტებს შორის. არ დანერგილა ჯერ ეს ბაის შეიძლება ხო გახსნილი კი იყოს ჩვენ, მაგრამ ჩვენ არ ვართ გახსნილი ჯერ და ამ სიახლეზე ამ ვეტყვი ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს გასულ კვირაში უნდა გქონოდა საუბარი, მაგრამ ობიექტურ ძალიან ობიექტურ მიზეზთა გამო ჩვენი რესპონდენტი ვერ ჩაგვერთო და აუცილებლად ამ ხუთ შაბათს გვექნება საუბარი სწორედ ამ თემაზე, რაც შეეხება სწორედ ამ კონკურენციის პირობების შექმნას საქართველოში ელექტროენერგიის ბაზარზე. არ ვიცი რამდენჯერმე გადაიდო ამის დანერგვა და ნახოთ რამდენად გამოვა წელს. მოწინააღმდეგეები ხავს ცხადია იმათი სახით, ვინც დღეს შედარებით შვიდად ოპერირებს საქართველოს ბაზარზე, ეს სხვა თემა არის, ცხადია. თათული ჭუბაბრია ჩვენი სტუმარი დღეს ჩვენ ვეხმაურებით ამ ეთერში ტყიბულში მომხდარს და ჩემი თავიც არ მომწონს იმისთვის, რომ ამას ჩვენ ვაკეთებთ ყოველ ჯერზე, მედიას გულისხმობ, როცა ხდება ტრაგედია ან ძიმე შემთხვევა, დაზიანდებიან ადამიანები, ზოგი უფრო მძიმეც და არის მსხვერპლი. მე როგორც ვიცი და მომისმენია არაერთხელ, რომ ადგილობრივებისგან ნაწილი ადამიანებისა ტოვებენ ქვეყანას და მიდიან სხვა ქვეყანაში ასევე მსგავსი სამუშაოს შესასრულებლად. ცხადია, აქ განაზღაურების საკითხი არის ნათელია, მაგრამ ასევე ლაპარაკობენ იმაზე, რომ სხვაგან ეს უფრო უსაფრთხოდ კეთდება, სხვაგან მუშაობა არ არის ასეთი რისკების შემცველი. ჩვენ თქვენ საუბრობდით აი მონაწილეებზე ამ პროცესის, პასუხისმგებლობებზე, განაწილებაზე. ვინ არის იმაზე პასუხისმგებელი, რომ გასაგებია, ხო არ ვიცი, ზოგი მეწარმეებიც განსხვავდებიან, ცხადია, ზოგს აქვს ეს შეგნება, რომ რაღაც თქვა ინვესტიცია უნდა ჩადოს უსაფრთხოებაში და მისთვისვე არის გრძელვადიანად ეს მომგებიანი ახლა ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკებს და ამის შეუფასებლობას რომ თავი დავანებოთ. რატომ არ არის აი ეს ჯაჭვი პასუხისმგებლობისა, რატომ არ დგას ასე, რომ ეს პროცესი იყოს მეტად უსაფრთხო?
მეტად უსაფრთხოს. ან უსაფრთხოს საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენ უწინას ვნახეთ აი ეს პირობები და მდგომარეობა ჩვენი მედიის საშუალებითაც მათ შორის რაც იქნება. ნუ აქ საუბარია პირველ რიგში იმაზე, რომ ეს საწარმო დაძველ და მოძველებული ინფრასტრუქტურა და სავარაუდოდ დიდ ხარს უკავშირდება მისი გაუმჯობესება, მაგრამ სამწუხარო იყო თავად ის ფაქტიც, რომ როდესაც გერმანულმა კომპანიამ შეაფასა პირობები, ასე ვთქვათ, ამ საწარმოში იმ პერიოდში წარმოება იყო შეჩერებული და საუბარია იმაზე, რომ მეთოდოლოგიურად ამ მკვლევარებს არ უნახავთ როგორ მუშაობენ მშრომელები. ეს დასკვნა შეიძლება და კიდევ უფრო მძიმე ყოფილიყო, იმიტომ რომ რასაც მშრომელები ყვებიან, მექანიზებული იქ შრომა დიდი ხანი აღარ არის და მანუალურად ხელით შრომა უწევთ, რაც ასევე ნუ იმედი მაქვს, ნუ ახსაწერია და უნდა მოხვდეს ანგარიშებში ოდესმე და პირველ რიგში ის, რომ კიდევ ერთხელ ინსპექტირდეს ეს არეალი და მოხვდეს ანგარიშებში ის, რაც რეალურად ხდება ადგილზე. რაც შეეხება სიღარიბეს და უშუალოდ ემიგრაციას, მე ამაზეც მინდა გავაკეთო კომენტარი, რომ ჩვენ მქონდა ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან კომუნიკაცია, სადაც საკრებულოს წევრებმა გვითხრეს, რომ სახნახშირს უკვე რამდენიმე წელია არანაირი შედატანი ბიუჯეტში, ასე ვთქვათ, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის არ გაუკეთებია, როდესაც ვიცით, რომ ამ ქალაქს ასაზრდოებდა სახნახშირი. ალბათ ეს დაემთხვა იმ პერიოდსაც, როდესაც სახნახშირი არ მუშაობდა, იყო დაკეტილი შეფასების მიზნით. თუმცა ამ პერიოდში მუშებს ხელფასს უხდიდნენ და ასე ვთქვათ, ინახავდნენ საწარმოს, მაგრამ მუნიციპალიტეტში ამბობენ, რომ ბოლო წელს მხოლოდ ქონების გადასახადით შემოიფარგლა სახნახშირი და ძალიან მწირია გაღარიბებული, ასე ვთქვათ, მათი ბიუჯეტიც. საინტერესოა აი პოლიტეკონომიური საკითხი, როგორ ნაწილდება მადნიდან შემოსავალი, ასე ვთქვათ, ზუსტად იმ ქალაქებზე, საიდანაც ჩვენ ამას მოვიპოვებთ. იმიტომ რომ ვიცით, რომ ყველაზე ღარიბია ეს ქალაქები და ეს ხეობით, სადაც არის ყველაზე ძვირფასი მადნის მოპოვება, ყველაზე მსხვილად ექსპორტირებული მადნის მოპოვება და ნუ გავიხსენებ ბოლნისის მუნიციპალიტეტსაც, სადაც კაზრეთია, ჭიათურას ისევე და აი ხო ტყიბულს. ეს დაბეგვრის საკითხი, მოწესრიგების საკითხი, ასე ვთქვათ, და თავად მუნიციპალიტეტში რამდენს ეკითხებიან აზრს სიტყვაზე იმასთან დაკავშირებით, სად მოიპოვებენ, როგორ მოიპოვებენ, ვისი თანხმობით, ნუ ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან ცხადია, რომ მთლიანად დიქტატი არის კომპანიისა და მთლიანად, ასე ვთქვათ, კომპანიის სურვილების ასრულების მაში ვართ, რა ქვია, როლში, როდესაც ამ ქალაქებზე ვსაუბრობთ. ხო, მაგრამ ეს უსასრულოდ ვერ გაგრძელდება, ცხადია ეს პროცესი და მდგომარეობა. მე კითხეთ კიდეც რა გაარღვევდა, აი რა შეიძლება იყოს გამრღვევი, ასევე მაყურებლის კომენტარია წავიკითხავ ცოტა ხანში. აი რა გაარღვევდა ამას, როგორ თქვა, ძალა არ გულისხმობა მასში, ფიზიკურ ძალას ამ ცუდას, ვისი ინიციატივა, ვისი ენთუზიაზმი, ვისი მოწადინება, ვისი ინტერესი? იცით, კომპანიისა და სახელმწიფოს ინტერესებიც გამიჯნული რო იყოს, ეს რო იყოს ქვეყანა, სადაც კომპანია საკუთარ რეპუტაციაზე და საკუთარ მოგებაზე იზრუნებდა მხოლოდ, შეიძლებოდა კიდე უფრო მარტივად გვესაუბრა, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ კომპანიებზე, რომლებიც თანადროულად არიან ამ ხელისუფლების და მართველი პარტიის შემომწირველებიც. წინა პერიოდში თუ წინა ხელისუფლების შემომწირველები იყვნენ, შემდეგ ისე გადანაწილდა ეს ძალაუფლება, რომ დღეს არიან ამ მთავრობის შემომწირველები. ანუ ძალიან რთულია ვისაუბროთ თავად მთავრობამ და სახელმწიფომ როგორ დისტანცია უნდა დაიჭიროს და როგორ აკონტროლოს, შებოჭოს, როდესაც ეს ფუნდამენტები არ არის ესეთი გამიჯნული. და რაც მთავარია, სახელმწიფომ ასევე აი დემოკრატიის ხარისხი თუ არ გააუმჯობეს ამ ქალაქებში, თუ არ შესუსტა და ასე ვთქვათ საპოლიციო კონტროლი და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მუშაობა, რომელსაც ყველა საუბრობს ახლა მოსახლე, მაგრამ ჩვენ არანაირი სამხილი არ გვაქვს კიდე რომ ვიდაოთ, რომ არის ძალიან მაღალი წნეხი ყოველი არჩევნების წინ მშრომელის მიერ გაწეული სამუშაო უკავშირდება თუ არა ამ პარტიისთვის ხმის მიცემას, მართველი პარტიისთვის. აი
ეს საკითხი გვაინტერესებს და სულ გვინდა რომ მოვიხელთოთ, მაგრამ ნუ აშკარაა რაც იკვეთება, რომ არის კონტროლი იმდენ მაღალი, რომ ჭირს რაღაც კრიტიკული საპროტესტო პოზიციის დაფიქსირება აქვს. და ნუ თავი რისკ ფაქტორები არის სამსახურის დაკარგვა და აი საპოლიციო მეთვალყურეობის ქვეშ მოხვედრა. თუმცა ანუ აუცილებლად უნდა დაუფასოთ ამ ქალაქს, რომ ყველაზე დიდი მასშტაბური პროტესტის გამოცდილება ქონდა 2016 წელს. მთელი ქალაქი ფეხზე იდგა. რა მიიღეს შედეგად? მე ვიტყოდი რომ რაც მათ მიიღეს შედეგად იყო, რომ აი პირველად გაჩნდა მან ორგანიზება და რაღაცნაირი ორგანული ადგილობრივი გაერთიანება მშრომელების, რომელიც იყო ჩანასახი პროფკავშირული რაღაც ახალი პროფკავშირული გაერთიანებისა. ყველა დანარჩენი, რომელიც საბჭოთა კავშირიდან მომდინარე ჩვენ ისეაც გვაქვს საწარმოებში, ამ პროფკავშირებს ყვითელი პროფკავშირი ეწოდება, რომელიც ადმინისტრაციასთან მეტად თანამშრომლობს და ტყიბულს ჰქონდა ეს პირველი გამოცდილება, ასე ვთქვათ, რომ დამოუკიდებელი ერთობა შეიქმნა მშრომელების, რომლებმაც რაღაც კომიტეტი დაარსეს და იქ მსჯელობდნენ და იქ მუშაობდნენ. თუმცა ეს წინააღმდეგობაც მე მგონი გატეხილია უკვე და დღეს ინფორმაციით აღარც არსებობს. ანუ იმას რომ თავი შეენარჩუნებინა და იმისთვის რომ ეცდიათ ასე ვთქვათ რომ 2016-დან მოყოლებული დღემდე ის კრიტიკული მასა შენარჩუნებულიყო იმ როლში რა როლითაც თავი დაიმკვიდრეს 2016 წელს, შეიძლებოდა უფრო მეტისთვის მიეღწია ამ ქალაქს, მაგრამ დღეს ანუ ეს საპროტესტო ველიც ასე ვთქვათ განეიტრალებულია და ძალიან ცოტა შესაძლებლობაა ამ ხრივაც. თათული ჭუბაბრია ჩვენი სტუმარი, ტყიბულზე ვლაპარაკობთ არამხოლოდ მოპოვებით ბიზნესზე საქართველოში, ვეხმაურებით გუშინ წინ მომხდარ ტრაგედიას, ადამიანის სიცოცხლეც ემსხვერპლა, ასევე დაზიანდნენ ძიმე ზოგიერთი დასაქმებულები შახტში აფეთქების შედეგად და ყოველჯერზე ასეთი საუბრისას რაღაც ვაწყდებით ამ ამას რა ქვია ჩიხს. რა როგორ ფიქრობთ, რამდენად აქ რაზეც ვლაპარაკობთ შეუძლებელია რაღაც გაკეთდეს თქვა სხვის მიერ გარედან, რა თქმა უნდა ხელშეწყობა და სოლიდარობა და მხარდაჭერა მნიშვნელოვანია და ჩვენ მათ შორის თქვენი ორგანიზაციის საქმიანობის მაგალითზე ეს გვინახავს, ასევე არაერთი სხვა ადამიანი ყოფილა ჩართული, მაგრამ ამას არ აქვს ხანგრძლივი ხასიათი. როგორც ჩანს მაინც ამ პროცესის ეფექტი, ამ პროცესში რწმენა არ არის იმძალის ამ ადამიანებისთვის, რაც გადაწონი და იმ რისკებს, რასაც ისინი როგორც თვითონაც ახსენეთ ხედავენ ყოველ დღე, მათ შორის იმას, რომ ხვალ შეიძლება აღარ იყოს დასაქმებული და ის შემოსავალიც არ ქონდეს, რომელიც ხადია საკმარისი არ არის და არ შესაბამება იმ რისკებს პირველ რიგში და შესრულებულ სამუშაოს. არის თუ არა, ანუ ამ ეტაპზე თქვენ ტყიბულის მაგალითზე ბრძანებთ, რომ ეს აღარც კი ეცით არსებობს თუ არა ის, რაც მაშინ შეიქმნა ხომ ეს ერთობა? წინააღმდეგობის კუთხით დიახ, იმიტომ რომ თუ არის სხვა რაიმე მაგალითი საქართველოში, სხვა ქალაქის? დიახ, იცით, მე ანუ ისე შუქრუც გამოვყოფდი, რომ სადაც 20-21 წელს იყო ესეთი წინააღმდეგობა, თუმცა აქაც დანიშნულოვანია რომ ისინი ვინც დასაქმებულები იყვნენ და მშრომელები, ისინი ვერ ჩნდებოდნენ ამ პროტესტში. პროტესტი მთლიანად დაუკავშირდა გარემოს დაცვის საკითხს, რომელიც ასევე ძალიან მსხვილია და წამყვანი, მაგრამ თუ რითიც თავი დაგვამახსოვრა, რომ ჭიათურა 2021 წელს, ასე ვთქვათ, იყო ეს გარემოს დაცვასთან დაკავშირებული საკითხი და პროტესტი, როდესაც რამდენიმე ადამიანმა პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართა, პირია მოიკერა, შიმშილობას მიმართა და ასე შემდეგ. ანუ როგორ არ არის, ანუ მუხტი არსებობს, მაგრამ იქაც ვინ შეუერთდებოდა ამ წინააღმდეგობას და იმათი კაცის მიღმა როგორ განივრცობოდა ეს აქციები, ძალიან მნიშვნელოვანი იყო. რაღაც ეტაპზე ქონდა ცდელობა, რომ პარალელურად მათ ბლოკირება მოეხდინათ წარმოებებს და ეს ყოფილიყო წარმოებასთან დაკავშირებული პროტესტი. თუმცა ეს ესე იმეტად 21 წელს არ მომხდარა, წინა წლებში ქონდა ამას მსგავსი სახე. და საინტერესოა, რომ ჭიათურიდან დაახლოებით 2021 წლის აპრილში გამოაღწია ინფორმაცია, რომ 3000-მდე მშრომელი იყო გაფიცული. მაგრამ მე ვერ გეტყვით დღესაც რა ტიპის გაფიცვა იყო ეს და რანაირად ლიკვიდირდა 1-2 დღეში. ანუ
ჩვენ მქონდა პროფკავშირისაგან ინფორმაცია, რომ ეს იყო სრულფასოვანი რაღაც მასშტაბური გაფიცვა, როდესაც ქალაქის ყველა მშრომელი იფიცებოდა. მაგრამ ანუ მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ ჩვენი ყურადღების და თვალ, აი რაღაც მედია გაშუქების მიღმა ყოფილიყო. ეს კრიტიკული მედიაც მე ვიტყოდი, ესე არც დაინტერესდნენ, რომ მათ გაეშუქებინათ ეს საქმე. და თავად ძალიან უცნაური ურთიერთობა აქვს პროფკავშირის ადმინისტრაციასთან, როდესაც პროცესები იწყება და სრულდება ისე, რომ მოდით მედია ყურადღების გარეშე და არასამთავრობო ორგანიზაციების ჩაურევლობით დავასრულოთ ეს საკითხი. ანუ მე მიხარია თუ შედეგი მიიღწა და გაუმჯობეს და პირობები. უბრალოდ რატომ უნდა იყოს ესეთი დათმობის, ვაჭრობის და ძალაუფლებების ჭიდილის სფერო და რატომ არ უნდა იყოს რაღაც უფლებრივი სტანდარტის გაუმჯობესების შესახებ მსჯელობა და გამჭვირვალე პროცესი. მე ეს არ მესმის. ხო, არ ვიცი, სამწუხაროდ ეს ნიუანსები ცხადია და მიჭირს გამსაჯოს გაუსაჯაროებლობამ მეტი შედეგი მოიტანა თუ ის მოიტანდა მეც. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, რა ვიცი, გავაგრძელებთ მომავალშიც თანამშრომლობას ამ საკითხებზე. ცხადია, დიდი მადლობა თათული ჭუბაბრია სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმოადგენელს და ვაგრძელებთ.